და როგორ რაღაცა არის, იცით, ყველა თემა გამიკეთებია, მქონია კურიოზის, მაგალითად გამიშუქებია თემა, ყველაზე ისეთი დასამახსოვრებელი კურიოზი იყო, ერთი კვირა ვემზადებოდი ამ პირდაპირ ეთერში ჩართვისთვის მოამბეში, ეს იყო, როდესაც თანამგზავრზე დადგეს ქართული ანტენა, არის ასეთი ირაკლი მეძმარიაშვილი, რომლის ანტენა უნდა დამდგარიყო და მე გპ-ში დავდიოდი და დარბაზში, სადაც მაკეტი იდგა და სწავლობდი ის როგორ უნდა გახსნილიყო კოსმოსში. და როდესაც პირდაპირ ეთერში ერთი კვირის მერე, ეს იყო მსოფლიო მნიშვნელობის მოვლენა, როდესაც ქართველი კონსტრუქტორის მიერ გაკეთებული ანტენა იდგმებოდა, მე პირდაპირ ეთერში ვიდექი და ყვებოდი ის, რასაც ჩემს უკან აჩვენებდნენ, ეს იყო NASA-ს გამოსახულება, რომელიც ყველა არხს მიეწოდებოდა. და იქ აჩვენებდნენ, როგორ იხსნებოდა ანძა და მე დეტალურად ჭანჭიკ-ჭანჭიკ ყვებოდი, რის მერე რა უნდა გახსნილიყო და მახსოვს წინ კონსტრუქტორი მედგა და ხელებით მანიშნებდა, რომ აი ხა ეს გაიხსნა, ეხლა ის და უცებ რაღაცა მომენტში ის მანიშნებს, რომ ასეთ რაღაცას და აი ეს მე გავლილი არ მქონდა. ანუ იქ რაღაც ისეთი ტექნიკური რაღაც მოხდა, რომელმაც შეაყოვნა მისი რაღაც და ის რაც შეყომდა და არ გაიხსნა, მე პირდაპირ ეთერში მოუყევი რომ გაიხსნა, იმიტომ რომ მე ასეც მქონდა ეს მომზადებული. შესაბამისად, ნუ კოსმოსიდან დაწყებული ყველაფერი გამიშუქე.